ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში ონკოპაციენტების ფსიქორეაბილიტაციის ცენტრი ვარდისფერი სივრცე გაიხსნა. ეს პაციენტთა ორგანიზაცია ევროპა დონა საქართველოსა და კავკასიის ონკოსაზოგადოების ჰოუფის ერთობლივი პროექტია. მისი მიზანი ონკოპაციენტთა ფსიქოსოციალური მხარდაჭერა, მათი ინფორმირებულობის გაზრდა და მკურნალობის დაფინანსების პროგრამებისა და მედიკამენტების მოძიების ხელშეწყობაა. ღონისძიებას ექიმები, პაციენტები, მხარდამჭერები, სახელმწიფო სტრუქტურების და მედიის წარმომადგენლები დაესწრნენ. ერთ-ერთი უდიდესი როლი შეასრულა თავის დროზე ვარდისფერი სივრცის არსებობამ და ყოველდღიურად ჩემს ცხოვრებაში უდიდესი წვლილი შეაქვს, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე გულწრფელი ემოციების სივრცე, ეს არის ადგილი, სადაც პაციენტს შეუძლია აი ეს სიტყვა პაციენტი გამოთიშოს თავის მდგომარეობიდან. ჩვენი კლინიკის მისია არ არის მხოლოდ სამედიცინო სერვისების მიწოდება. ჩვენ ვართ მზად, გავერთიანდეთ, დაუდგეთ გვერდში იმ ადამიანებს, რომლისთვისაც სიცოცხლისთვის ბრძოლა არის უმნიშვნელოვანესი და ჩვენი კორპორაცია ყოველთვის მზად იყო და არის გააგრძელოს მსგავსი აქტივობები. ეს არის სივრცე, სადაც ჩვენ ვატარებთ არტ-თერაპიებს, სადაც ჩვენ ვატარებთ ჯგუფურ და ინდივიდუალურ თერაპიულ სესიებს, სადაც უბრალოდ ხელნაკეთ აქსესუარებს ვქმნით ან ვხატავთ და აი ამ თერაპიულ და ხელოვნებით სავსე სივრცეში იბადება ხოლმე სრულიად ახალი დამოკიდებულებები კიბოსთან მიმართებაში.